გამარჯობა, ახლა ძალიან ბევრი დრო არა მაქვს და ძალიან მოკლედ გამოვეხმაურები აი ორი ნაგავის შესახებ აგორებულ თემას, ორი კოცის შესახებ, რომელსაც ესენი ეს უშიშროების სამსახური ძალიან კაი ტიპებად ქვწენის. ესენი ხო ყველა ფლანგებზე ეძებენ თავის ხალხს, ბოზებში თავის ხალხს ეძებენ, მომღერლებში თავის ხალხს ეძებენ, მსახიობებში თავის ხალხს ეძებენ, პოლიტიკოსებში, სადაც ყველა ბოზია. Ну, მეცნიერებში ხო მით უმეტეს, აგერ ღარიბაშვილი გახადეს რაღაცა სამეცნიერო აკადემიის თავმჯდომარე და რაღაცა. Მოკლედ რა, ძალიან მოკლედ რო გითხრათ, აი ეს ვიღაც კაბუს დაჭერა რა, ჯერ ერთი მე არ ვიცი ეს კაბუ ვინ არის და რა მენტალიტეტის კაცია, მაგრამ ეგრო პირწავარნილი კოცია. Amas e haiciu aravis ar shegeparot. Rogor iqo is bizina Ivanishvili shvils im qlera Ivanishvils ro dauzva pekhkvesh da tavisi gadaphurtkhebuli ro gauloka uknidan. Amis mere ekhla vis unda gagichdet is iluzia ro momgherali kabu megobar khalze khelis atsevis gulistvis daakaves. Satauri rogor zghers ager getqvis pirdapi ra sul magar pekhebze gukidia kartveleps es kabu. Romel binzur khvelshi rasqobs da ranairat qobs da rogor anakheben ik tavisi propagandonuri televiziebis meshveobt au zmao khalati kho upatiebeli ramea es kaburo zan tbilis ro laparakobs da mere es propagandonebi amas chrian da pulsi khdian amashi ro kide gaavtselon da gaavtselon ro ragatsnairat shekmnan titkos da esa rakvia amisgan saxe ragats akhalgazdobashi ragatsa donezi ai khekhi pitipebi ro arian ra Nu ar vici ehla, roca cultura iklebs khalkshi da ershi, mere iseti tipebi, rogorc kabua tavs gamoqopen, kabuke nu rats kvia am tips, a. Eg aris rogori dakaveba, itsi? Ai iseti daakhloebit Pera Ivanishvili ro gadmorekavs da au politsias khovet ra, chemi zmakatsebi arian daqerili da gamoushvan da usevro narkotikze daqeril khals ro gamoqres politsia kuchash, eset dakaveba, es aris ჩვეულებრივი ჰაიპი, ესა მისი ავტორიტეტისთვის გაკეთებული, რომ მე ვიღაცამ თქვა, აუ კაბუ დააკავეს. იმ დონეზე მოკვდნენ ტიპები ხალხის და საზოგადოების თვალში, რომ ამათ გაцоცხლებას უნდა არ ვირითი შეძლებენ და სენსაცია მოახდინეს კაბუ დააკავეს. მაგის დედა შევეცი თუ დააკავეს რა. დააკავეს თუ არა, ესეც დაიჭირეს. ეხა და მერაბ კოსტავასავით იმაში გაუშვებენ ბელილებეძე და რუსეთის ციხეებს მოახევიებენ იქ, რა ქვია. მძიმეს და დისიდენტია ქვეყნისთვის და ქვეყნის და საზოგადოების ინტერესებისთვის იბრძვის რა. ვითომ ეს კლეპერი რაღაცა, ანუ იმ ღეროდეს მაინც რაღაცას ამის. არ მინდა ახლა მაგაზე გავაგრძელო თემა. მერე მეორე ეს უცნობთან რომ მე არ უყურებ, ნახდი გითხრათ რა. მარა ვისაც გონიათ რომ შემთხვევით ხდება ეგეთი რაღაცა, რომ უცნობთან კაცი მივა და იმ თავის რაღაცა ისურა გზავედენია ჩაზირული გემი თუ რაღაცა რა. და კი არიან ისე რეალობაში ჩაზირული გემის პასაჟირები, იქრო ტიპი დაждდება. თქვენ თუ გონიათ იქ ახლა ჩვეულებრივი მიხვალ და დაждდები რა. იქ უნდა იყო უშიშროების მეტრაკე ვიღაცამ რო ისა რა ქვია ეს ტრიბუნა მოგიწოს. და რა მარტო კაცო ეს ტიპი ბევრ გადაცემებში მიდის, სადაც კოცური ისენია რა ქვია პლატფორმები და იყენებს ამ კონსულ პლატფორმებს და ხან როგორია იცი ტრაქს წაათამაშებს, მერე წამოათამაშებს, მერე ბიძინა ივანიშვილის მაყუცა იღებს ჯიბეში გაირჭოს და მერე აღმოჩნდება რომ ისა ბერა ივანიშვილი კაი ბიჭია, ბერა ივანიშვილის დედასაც შევეცი და აი ამ კოცების პროპაგანდის განდონურ ელემენტებს. ეს ერთი თემა და ახლა არ გავჩერდები აქვე ვიტყვი მეორეს რა. ნახევარი საქართველო ჩაძირულია კრიმინალში. თავდასხმა მკვლელობა ეს გახდა ჩვეულებრივი მოვლენა. და ვიღაცა კოსტა სანიკიძეს თავს დაესხნენ და ვიღაცა კოსტა სანიკიძე გამხდარა ქვეყნისთვის მთავარი სატკივარი თემა პრაიმ შოუს წარმომადგენელი და რა ეშველება ახლა კოსტა სანიკიძეს დანარო დაარტყეს. ახლა აქედან ვიტყვი ყველა თავდასხმას მით უმეტეს ოჯახში მივარდნას და იქ ძალადობას მე ვემიჯნები და სხვანაირად არ შეიძლება მოხდეს მაგი. მაგრამ ამ ხალხს ბიჭო რასაბოლებთ? რა მოტივი არის ის თავდასხმის? რა აზრზე არ ახართ არაფრის? ახლა ვინმეს გონია რომ აი ეს როჟა, ეს ვითომ პოეტი, ვითომ ლირიკოსი, ვითომ რა ვიცი რა, ჯერ ერთი ვინ არა რა წარმონაქმნია, მაგრამ მე ის ვიცი რომ ამ ლადო კახაძის ლადო კახაძე არის მისი ბაბუა, ეგ კოციექიმი რო არის.
ქართველი ბავშვი შიმშილის შესახებ რო არ გაუგია არაფერი და ნუ ამ ყველაფრის მერე ხო აი ამ რებუსით მინდა გითხრათ ახლა რამდენს გჯერათ რო ეს ტიპი შემთხვევითად არის ასე ეკრანებზე მოხვედრილი და შემთხვევითად ხდება ამ ტიპის ამბების გაშუქება ჯერ ლადოკახაძის დედა შევეცი რამდენი მაგას არც კაცობა გააჩნია არც ექიმის მორალი გააჩნია არც სინდის ნამუსი გააჩნია არც იმ ბავშვების წინაშე პასუხისმგებლობა გააჩნია რომელიც 300-მდე ბავშვი გაეროს მონაცემების მარტო საქართველოში შიმშილით იღუპება და მე მამისი ნათესავების და პროპაგანდონების ტელევიზიით რო ჩანან რა და მიზეზი არ იციან მიზეზი რა არის ბიძია იცი ყველა ხურელში რო შეყოფის უფლებას მისცემ კაცი თავს და ყველა ქალის ტრაკზე ხელის წამორტყმის უფლებას აი ეგ არის მიზეზი რასაც თქვენ მალავთ, გამიგე? მე კიდევ ერთხელ ვემიჯნები და მე არავის არ ვამართლებ. მით უმეტეს დედასთან სახლში თავდასხმაზე როგორ შეიძლება ამის მხარდაჭერა, მაგრამ რატომ არ ხდება ისე, რომ აგერ ბიჯო პატიოსან ხალხს თავზე რო გესხმებოდნენ თქვენი პროპაგანდონები და თქვენი ეგრეთ წოდებული ტელემუშაკები უშიშროებაში გამოზრდილი ბოზები რა. ხო, თუნდაც მე ჩემი თემა. რატო არ დაიჭირეთ ეს ხალხი? რატო არ ჩასვით ციხეში? რატო არ მიეცით სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში? იმ დღეს მე რო თავზე დამესხდნენ იარაღითაც მოსული იყვნენ, ძმაო და ხელის დამარტყეს და ცივი იარაღიც გამოიყენეს იქ და მუქარაზი ზედმეტი იყო ლაპარაკი და დღისით მზისით შუა თბილისში კამერები ვერ ამოიღო. გომელაურმა მაგის ბოზი ქალიშვილი მოვთხა პირში მე გერმანიაში რო უზის იზორიას, აგერ იმ იზორიას, რომელიც ქართულ ადამიანებს ადეპორტებს გერმანიიდან ნაბოზვარი მაგი და წველის იქედან იმას ქვია საქართველოს ბიუჯეტს ეს ბოზიშვილი გომელაურის ბრჭყალებში ქალიშვილი ის რომ გამოუღო რა ქვია 100 რომ გამოუღო ქურთული 100 პირიდან და გერმანიაში გადამალა იქ ხო ამის თქმა არ შეიძლება ამის თქმა ტეხავს ამის თქმა დანაშაულია და აბა რა გინდათ ბიძია თქვენ აბა როგორ გინდათ დავიჯეროთ ეს თქვენი და ის ხო არ გამოგივლინოთ რა ქვია სიბრალული ხო არ გამოგივლინოთ ხო არ შეგვეცოდოს ეს თქვენი დედამოწყნულები ეს არის გულის ამრევი ფაქტი რომ ნუ ამ დონეზე არის დასული ქვეყნის ინტერესი ზუსტად რა ქვეყანაში სადაც მართლა ასე უმძიმესი ვითარებებია ვიღაცა კაბუთი უნდა დაინტერესდეს მთელი ეს მშიერი საზოგადოება და ვიღაცა გამოყლევებული კოსტასანიკიძით და მისი პირადი ისტორიებით სულ ერთ ადგილზე გვახათ ჯერბჯო კაცრო იმის ტრაკი არ ექნება რა თავი დაიცვას და მე მეორე იმასაც რო დაიწყებს იმის გაправებას რო აი თავდასხმის მიზნით რო იარაღი გაიტანა მაშინ რა უნდა გველაპარაკა ვისაც მაგის ნამდვილი ცოდნა ჰქონდა და თავდასხმის რეალური უნარი ჰქონდა რო იარაღი გამოგვეყენებია და გაგვენადგურებია ჩვენზე თავდამსხმელები მე რო მაგი გამეკეთებია და ჩემზე თავდამსხმელების წინააღმდეგ იარაღი გამომეყენებია ხო ჩამსვამდი ციხეში თქვენი დედა შევეცი და ესენი რატო არ ზიან ხულიგნობისთვის აი მარტივ შეკითხვას გისვამთ ბიჯო თუ არა ეხა საქართველოსში რო პრობლემა არის ქალზე ძალადობის თემით რო 1000 ვაჟკაცი კაცი უდანაშაულოდ ბრალის დაუმტკიცებლად რო ციხეში ზის საქართველოსში რო საერთოდ ეს ფემინისტური ყლეობა თავს მოხეულია უმრავლეს შემთხვევაში ვამბობ თუ არა ეხლა კონკრეტული ფაქტები რაც არის და კაცი რო ქალზე ძალადობს ეგ კაცი რო ქალზე იძალადებს ხო საძალადოც რო იყოს ის კაცი აღარ არის მე ვლაპარაკობ აი ამ თემებში რო ვცდილობ თქვენი სარგებლის მიღებას პოლიტიკური სარგებლის მიღებას რა და აბზრიალეთ ეს როჟები და ხა შეგვეცოდება ეს როჟები და გადავიტანთ ყურადღებას ძირეული თემებიდან ამ ორ ყლეზე მაგა დედას არ შევეცი ორივესაც სულ ყლეზე არ გედია ბიჯო თქვენი შექმნილი თქვენი პარლამენტის შვილიშვილები თქვენი პროპაგანდონები თქვენი თქვენს მიერ დაკრული სალამურიდან წამოსული როჟები აი სასი აი ეს კოსტასანიკიძე პრაიმ ჰაუსში ხელოვნურ ყლეს რო იკეთებდა თავზე თუ გინდა ასო და არქვით ის ყოფილა თურმე ჩემი ქვეყნის და ერის საზრუნავი თემა და ისა აუცილებლად რა ამ ზღაპარს როცა ლამაზად შეფუთავს უშიშროების მინისტრი ეს კარგად შეფუთული ნაგავი თავის ქალიშვილს გაარჭოს ბაყვებში და კიდე იზორიას ცოლს აუცილებლად იქ ნავთობ კომპანიაში რო ყავდა დასაქმებული ჩვენ ეს უფრო გვაინტერესებს ვინ როგორ და რანაირად ჭამდით ქვეყნის და ერის ბიუჯეტს და ჩენი ნაღდი გითხრა სულ ერთ ადგილზე გუკიდია რას იზამთ და როგორ იზამთ თქვენ არა ხართ ბიჯო ის ადამიანები ბარიგა წურწუმიას ქმარი რო გამოუშვით ქუჩაში და მაგ მუხლზე რო ადამიანები 12 წელი და სამუდამოზია
თქვენ ეს ხალხი არ ახართ, ხართ თუ არ ახართ? აბზრიალეთ ახალი მანქანა ხალხის მოსატყუებლად კიდე რა და გინდათ რომ ამით იმოქმედოთ საზოგადოების ცნობიერებაზე. ყველა მოვლენას რომ თავისებურად იგებთ, ყველა მოვლენა რომ თქვენებურად მიგაჩნიათ, რომ გადაახურდაოთ. ეხლა აგერ მე ვიცი რა, ვაშკაცი კაცი, ახლა არ მინდა ამ წუთას ყველაფერზე სახელები და გვარები თვილაპარაკო. ნაუმარი ადამიანი, მსხვერპლი ქართული ოცნების, ჯერ ამათი საკადრო პოლიტიკის, მერე ტოლვილად გამოგდებული საკუთარი ქვეყნიდან, იქ რო დაუდგინეს უკვე საქართველოში სასიკვდილო განაჩენი, გმირი ადამიანი, ნაბრძოლი ადამიანი წვიმაში და თოვლში ქუჩაში წევს აგერო სიცოცხლე გადაირჩინოს. საზოგადოება ცივია. ეს არ არის მარტო ხელისუფლების ბრალი. საზოგადოების ინტერესი მიდის აი ამათ მიერ შეთხზულის ღაპრების მიმართ და არა იმ რეალური ამბების მიმართ, რამაც უნდა გამოიწვიოს მერე კონსოლიდაცია და სწორი ყურადღება. სწორი ყურადღება არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. არ იქნება სწორი ყურადღება, არაფერი არ იქნება. არ იქნება სწორი გზა არჩეული, არაფერი სწორად არ განხორციელდება და არ იქნება. არ იქნება გადაწყვეტილებების სწორი მიღებული, ვერასოდეს ერი ვერ განვითარდება. და ჩარჩება იქ, სადაც ამდენი ხანი ვყარვართა, სწორ ადგილზე რო არ ვდგავართ, სწორად რო არ ვითარდებით, ეს არის აგერ შედეგი, რამაც მოიტანა საზოგადოების ნგრევის და ნახევარი შრომის უნარიანი, გონებრივად შეძლებული, რამაც უნდა წაიყვანოს ძირითადად ქვეყანა წინ, უკვე ქვეყანაში აღარ იმყოფება რა. არის მოშორებული, მოღლეტილი, ან გაქცეული, ან ციხეშიზის, ან გაუბედურებული, ან მიწაში ყავთ. ვისაც გინდათ ეს სიმართლე არ დაინახოთ, მაგრამ ეხა ბიჭო, ამ ქვეყანას მაგის დედავატირე ის არ განუცდია წესიერად. მე აინც ასე მიმაჩნია, რომ საქართველოში ეროვნული გმირების ღვაწლი შეფასებული სწორად არ არის რა. იმ ქვეყანაში ჯერ სადაც მერაბ კოსტავაძ გმირი იქნება და ვიღაცა მაკეინიც, სად ბოლომდე წესიერად საქმე არ მიდის, რო იცოდეთ რა. საქართველოში ყველაფერი არის გადმოსაბრუნებელი თავიდან ბოლომდე რა. აი ეს ყამირი, ცნობიერებადი ყამირი, რაც ამგენმა ჩათესეს, თავიდან ბოლომდე არის გასახლავი და თავიდან ბოლომდე არის მოსაყვანი თავიდან. თუ ეს არ გაკეთდება, ხო? მაშინ დავრჩებით ჭორიკანა ინტერესის დონემდე, ვიღაცა კაბუ, საღაცა სოროში შეყოფის გულისთვის რო ჩააჯინეს და ის რო გახდება ჩვენი საზრუნავი და ვიღაცა გამოყლევებული კოსტა სანიკიძე უნდა ვარჩიოთ, რომელი ხრელში შეყოფის გულისთვის დაიჭრა დანი თუ დაიჭრა ვენაში თუ დაიჭრა ტრაკში რა, რომელიც მე პირადად სულ მაგარი მკიდია რა. მთელი ამათი მოდგმა რა, ეს არ გეგონოთ რა, ჩვეულებრივი მომენტია ეს. პრაიმ ჰაუსი შუქდებოდა რუსთავი ორის ყოფილი ხელმძღვანელიდან. აი ეს მუსულმანი რო არის, მუსულმანებს რელიგიურად კი არ ვერჩი, მაგრამ რო იცოდეთ რა, ეს არის კაცი მტერი ქიბარხალვაში, მთელი საქრისტიანოსი და მთელი ქრისტიანული მორალის, რუსთავი ორის მამაშა, ეს დედამოტყნობი. ზუსტად მაგის არხზე გადიოდა ეს ეგრეთ წოდებული პრაიმ გაუსი თუ ჰაუსი თუ რაც არის და სწორედ მაგ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურის დავალებით ხდებოდა ტრანსლირება ანტიქართული იდეოლოგიის საწინააღმდეგო სიუჟეტების. და რომ ვისაც გგონიათ, რომ ეს ახლა შემთხვევითი მოვლენები, ეს არ არის შემთხვევითი მოვლენები. ეს არის კარგად დაგეგმილი, კარგად გამოცდილი, სხვა ქვეყნებში ბევრჯერ დატესტილი პროგრამა, რომელსაც ახლა ან მივიღებთ ჩვენ როგორც ერი, რა ან არ მივიღებთ, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ქართველმა ერმა გამოიჩინა სისუსტე და აი ამათი გახრწნილება მიიღო, იმიტომ რომ ბიჭო ახლა უყურებ რა, ძალიან ბევრი ნაცნობი მყავს და მე არ ვიცი ახლა ვის იამაყება, მე ამათი დედა შევეცი, აი მე ამათი პორნო მსახეობები რო არიან, კოსტა სანიკიძეები, ვიღაცა არ ვიცი ეს გურამა თუ მურამა როჟა, რომელიც გამარჯვებულია ამ პორნო სიგახრწნილის, ამ პრაიმ ჰაუსის. ახალგაზრდა ბავშვები ამათთან ერთად იღებენ სურათებს და ეს მიაჩნიათ მაგარ რაღაცად, რომ აი რაცნობა სახესთან გააკეთეს სიუჟეტი და ნუ გადაიღეს სურათი და შეიძლება დედამ და მამამ უფლება მისცეს, რომ ჩასვას ჩარჩოში და ჩამოიკიდოს რა. ეს უკვე შექმნილია ფასეულობა, ჩემო კარგებო.
ამას უკვე ვეღარაფერი ვეღარ უშველის და ამ ყველაფერში მარტო ტელევიზიები კი არაა დანაშაული მათმა მისი მისია შეასრულეს, მაგრამ მიმხებელი ხო გახდა საზოგადოება იმ ტრანსლირებული სიმამაძახლის, რაც მოგვეწოდა. ხო და ამ ყველაფერში დამნაშავე არის თვითონ მშობელი და თვითონ საზოგადოება და თვითონ დაცემულის, ნედაცემული ერი. ეს ნედაცემული ერი გავხდით, რომ ჩვენ მიმღებელი გავხდით ამსი გაღწნილის, რაც მოგვაწოდეს ასე არასწორად. ამის თქმა მინდოდა მე და ამ ეტაპზე ეს მიმოხილვა დავასრულე და ამათ დედის თქმას გავაგრძელებ რა. თორე კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ძალადობას ყველანაირი ფორმით ვემიჯნები. იქნება ეს სახში მივარდნა, თუ იქნება ეს ქუჩაში თავდასხმა რა. ა უნდა იყოს სახელმწიფო და უნდა მიეცეს ამას სამართლებრივი შეფასება, მაგრამ ის რო სიმართლე დაიმაროს რა და ვინ რისი გულისთვის რაღაცა მოხდა და იქ ნახევრად გაჟღერებული იყოს სიმართლე, ნახევრად ნათქვამი სიმართლის დედა შევეცი, უნდა ითქვა სიმართლე რა ბოზები საყარტ რეალობაში. გმადლობთ.